ფუნქცია გვაზავა სკაიუპ კომუნიკის პროფესიონალი და საინტერესო თემასთან დაკავშირებით მოგდება საუბარი. ეს არის ახალი ინოვაციები ტექნოლოგიები ტრანსპორტის შესახებ. მოგეხსენებათ, სხვადასხვა სატრანსპორტო პრობლემები არსებობს ზოგადად. დღეს განვიხილავთ ჩვენ საინტერესო ტექნოლოგიების შესახებ ინფორმაციას საპრეზენტაციო მასალას მოგაწყვეთ. საინტერესო თემა იქნება დღეს. ასევე შედარებას გავაკეთებ არსებულ ტრანსპორტთან, მეორე დონის ტრანსპორტის შედარების გავაკეთებით და ტექნოლოგიებს ანთხების კაიერ კომუნიტი. ჩვენ ხედავთ სლაიდზე, ეს არის ძალიან დიდი ხნისი ფაქტორ ფანტაზმა, იმას წარმოთქვა, რომ იქნებოდა დრო, როდესაც პირველი დონის ტრანსპორტი შეიცვლებოდა და წარმოდგენილი იქნებოდა მეორე დონის ტრანსპორტი. ჩვენს ტრანსპორტს ჰქვია კაიერ კომუნიტი. მისი დამფუძნებელი ატომი, ეს არის მის ინოვაციური ტრანსპორტი ტექნოლოგია 40-იანი შეარია მოცემული და ჩვენ ხედავს სლაიდზე ხატვარ ფანტასტიკის წარმოთქმულება დიდი ხნის ეს ხედავთ აკადემიის გადაგებით აუზაურია მსოფლიოში ხედავთ რა დონეზეა წარმოდგენილი ტრანსპორტის საშუალებები ბატონი ანატოლი მოსკის ტრანსპორტი წარმოდგენილს. ეს არის ახალი ინოვაცია, მეტად დაგეგმილი ტრანსპორტია რელსებზე და
Schulwanderung.